მოგესალმებით. Თქვენ უყურებთ გადაცემას სახელწოდებით საზოგადოებრივი მითები. Მე კი მისი ავტორი და წამყვანი გური სულთანიშვილი ვარ. დღევანდელი საზოგადოებრივი მითი, რომლის დანგრევასაც ჩვენ ახლა შევეცდებით, არის შემდეგი. Რომ კარგი მედია აუცილებლად უნდა იყოს ნეიტრალური. Რომ მედია უნდა იყოს გაშუქებისგან ყოველთვის დისტანცირებული და ასე შემდეგ. Სამ საკუთრივ ამ მითის დეკონსტრუქციაზე გადავალთ. Მოდი ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მიერ გაკეთებული სიუჟეტი, თუ რას ფიქრობს ამაზე ხალხი. Და რას ნიშნავს თქვენთვის კარგი მედია საშუალება? Ობიექტურად რო გადმოგვცემდეს იმ ამბავს, რაც მოხდა და არა მიკერძოებული აზრით. Ობიექტურად აშუქებს იმას, რაც ხდება ალბათ. რა თქმა უნდა, მიკერძოებული უნდა იყოს. კარგი მედია არის, რომ ობიექტურად გადმოსცემს ყველაფერს და ხალხამდე მიდის სიმართლე. აი თქვენ რო თქვით, თუ ობიექტურად უნდა გააშუქოს საქართველოს, აი გინდა ისტორია, გინდა აწყო, გინდა მომავალი, თუ ყველაფერი წარსული. მედია რომელიც სიმართლეს აშუქებს. მედია ყველა კარგია, შვილო. ყველა კარგია, ყველას მივესალმი, ყველას იყვაყოფლია, ყველას იბადლიერი ვარ. პირველ რიგში უნდა იყოს პროქართული. ამ მითის დამკვიდრებას ქართული მედია კრიტიკოსებიც ხალხს უწყობენ, რომ მაგალითად მედია გამშუქებლები ნეიტრალური უნდა იყვნენ პოლიტიკური ამბების მიმოხილვისას. ეს ერთგვარ აქსიომადაც კი იქცა და მეტიც, ამ იდეით იზრდებიან ახალი ჟურნალისტები. მათ შორის საუნივერსიტეტო კურიკულუმები ეწყობა ამ იდეის გარშემო და არა მხოლოდ ცალკე აღებული ეგრეთ წოდებული მედიის ექსპერტები, არამედ ისეთი ორგანიზაციები, როგორიცაა მედიის განვითარების ფონდი, MDF-ი, ერთ-ერთ მთავარ აქცენტს სწორედ ნეიტრალურობაზე აკეთებს. არსებობს ჟურნალისტთა ეთიკის ქარტიის მთელი რიგი სახელმძღვანელო ინსტრუქციებიც ჟურნალისტების ნეიტრალურობასთან დაკავშირებით. მეტიც, წინა ხელისუფლების დროს არსებობდა გადაცემა საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხზე, სახელად მედია მონიტორი, რომელიც ამოწმებდა სხვადასხვა მედია საშუალებას პირველ რიგში მისი ნეიტრალურობის მიხედვით. მეტიც, არც დიდი ხნის წინ საქართველოში სახელმწიფო მნიშვნელობის სისხლის სამართლის საქმეები და პოლიტიკური პროპაგანდა იწარმოებოდა იმ მოტივით, რომ ტელეკომპანია არ იყო დისტანცირებული გამშუქებელი მოვლენების. ამის დადასტურებაა ეს ვიდეო, სადაც იმჟამად გენპროკურორის პირველი მოადგილე 7 ნოემბრის მოვლენებზე და ტელეკომპანია იმედის დარბევაზე შესაბამის არგუმენტს იშველიებს. გამოძიება ბუნებრივია მუშაობს სხვადასხვა გარემოებებზე, რომლებიც ადასტურებენ იმ კიდევ სხვა გარემოებებზეც, რომლებიც უფრო ნათლად ადასტურებენ იმას, რომ იმედი არ იყო დისტანცირებული, მიუკერძოებელი, გამშუქებელი იმ მოვლენებისა, რომელიც ხორციელდებოდა ბოლო პერიოდში. ბედის ირონია იმაში მდგომარეობს, რომ წლების შემდგომ სწორედ ეს ადამიანი ჩაუდგება სათავეში ყველაზე მიკერძოებული ტელეარხის სარედაქციო პოლიტიკას. მოდი ახლა გადავიდეთ ამ მითის დანგრევაზე და მე წარმოგიდგენ სამ ინდიკატორს, რითიც უშუალოდ ამ მითის დემონტაჟს და გაუნებელყოფას მოახდენთ. პირველი, ესა მაღალი სანდოობის მქონე სოციალური მეცნიერების და ცნობილი რესპექტაბელური ავტორების პოზიციები ამ მითის, ანუ მედიის ნეიტრალურობის შესახებ. მეორე, ესა დასავლური გამოცდილება, ანუ ის სტანდარტი, რაც ჩვენთვისაა მისაღები და პრინციპში ზოგადადაც, იმიტომ რომ მედია, ანუ ის მედია, რაზეც ვსაუბრობთ, სრულად დასავლური ფენომენია. ამ მეორე კომპონენტს კი დავყოფთ ორ ნაწილად, ანუ ანგლოსაქსურ გამოცდილებად, ანუ ამერიკა-ბრიტანეთი, ხოლო მეორე იქნება კონტინენტური ევროპა. პირველი ავტორები ესენი არიან მაქს მაკოპსი და დონალდ ჩოუ, რომლებიც არიან აჯენდის დაყნების თეორიის დამფუძნებლები და ამბობენ, რომ პოლიტიკური ხასიათის ნებისმიერი გადაცემა თავის შინაარსითა და ამ შინაარსის სტრუქტურირებით პირდაპირ თუ ირებად ინფორმაციასთან ერთად აწვდის მაყურებელს არა ერთ, არამედ სამი სახის შეტყობინებას, რაზე იფიქრო, როგორ იფიქრო და რა იფიქრო. მედია არ ასახავს რეალობას, ის მას რეპრეზენტირებს. ამ თეორიის მიხედვით მედია შეუძლებელია ნეიტრალური იყოს. ცნობილი ავტორის და მედია თეორიტიკოსის კოულმანის მიხედვით, დღის წესრიგის ფორმირება, ეს არის მასმედიის მიერ გარკვეული საკითხების ხშირი და გამორჩეული წარდგენის პროცესი. იმ შედეგით, რომ ხალხის დიდი ნაწილი ამ საკითხებს უფრო მნიშვნელოვნად აღიქვამს, ვიდრე სხვებს. მარტივად რომ ვთქვათ, რაც უფრო მეტად გაშუქდება საკითხი, მით უფრო მნიშვნელოვანია ის ხალხისთვის. ახლა ვნახოთ ასევე რას ამბობს ამ თემის ექსპერტი სარტორი, ერთ-ერთი მონუმენტური მნიშვნელობის
მკვლევარი. Მედია სისტემის ხასიათი კავშირშია როგორც დისკურსის შინაარსთან, ასევე ქვეყნის პოლიტიკურ სისტემასთან. Პროპორციული დემოკრატიის კონსენსუალური სისტემები, ანუ კონტინენტური ევროპა ქმნიან პოლიტიკურ პარალელიზმს. ჟურნალისტიკაში პოლიტიკური პარტიები ამ სისტემაში მაჟორიტარულისგან განსხვავებით არის სწრაფვიან მოიპოვონ ლეგიტიმაცია მთელი ნაციის სახელით. არამედ საზოგადოების სეგმენტებს წარმოაჩენენ ისინი. პოლარიზებული პლურალიზმი უკავშირდება ისეთი პოლიტიკური ძალების არსებობას, რომლებიც არსებული სისტემის ლეგიტიმურობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ. ასეთ საზოგადოებებში ძალიან ძლიერია იდეოლოგიური დაპირისპირება და პოლარიზაცია. მოდი გადავიდეთ ახლა მეორე ნაწილზე, ანუ საკუთრივ დასავლურ გამოცდილებაზე, კერძოდ ანგლოსაქსულ, ანუ ამერიკულ და ბრიტანულ გამოცდილებას. Მოდი აქეთ ჩამოწეროთ ამერიკული მოდელები, აქეთ ბრიტანული და გავიაზროთ თუ როგორ ფუნქციონირებს იქ მედია. ახლა ვნახოთ, ესე იგი, ყველაზე ცნობილი მედიები როგორ არიან პოზიციონირებულები. აი აქეთ ჩამოწეროთ ამერიკაში მყოფი მედია საშუალებები და გავანაწილოთ ისინი იდეოლოგიური პრეფერენციების მიხედვით. ან აქეთ არიან მემარჯვენეები, მაგალითად ფოქსი, ბრეიტბარტი, Wall Street Journal, იქით კი მემარცხენე CNN-ი, New York Times-ი, ABC-ი და ასე შემდეგ, ხო? აქეთ გავიაზროთ ბრიტანეთის მოდელი, მაგალითად მემარჯვენე არის Sky, Daily Mail, Sunday Times-ი, მემარცხენეა მაგალითად Guardian-ი, ეკონომისტი, Huffington Post-ი და ასე შემდეგ. MIT-ის მკვლევარები ამტკიცებენ, რომ ამერიკაში მედია ორგანიზაციები ზუსტად იგივენაირად დაიყვნენ, როგორც პოლიტიკური პარტიები. ანუ Fox-ი და CNN-ი იმდენად არიან ერთმანეთთან დაპირისპირებულები, რამდენადაც Donald Trump-ი და Hillary Clinton-ი. ევროპულ გარემოში კი მედია გარემო ბევრად პლურალისტური და მრავალფეროვანია. ისე უბრალოდ ვიკიპედიაშიც კი შეგიძლიათ ეს მითი დაანგრიოთ, სადაც მაგალითად ჩაწერთ საძიებო სისტემაში, ესე იგი List of Newspapers in the UK, და უკანასკნელ არჩევნებში რომელ პოლიტიკურ პარტიას უჭერდნენ მხარს, იმაზეც კი მოგაცვდით ინფორმაციას. ევროპაში, ამერიკაში რა მედია საშუალებებიც ვიცით, თითქმის არც ერთი არ არის მიუკერძოებელი და მეტიც მათ თავისი პარტიული პოზიციაც აქვს დაფიქსირებული. კი, რა თქმა უნდა, ისთვის, მაგრამ გასაგებია, მაგრამ რაღაც პოლიტიკური პოზიცია ალბათ დანაქტიურად არ უნდა ჟღერდებოდეს. რაღაც მხარე არ უნდა იყოს შემიაზე თავად მედია საშუალება. დანარჩენი ალბათ რაღაც მისაღებია, რაღაც კურს რომ იყვებოდეს ალბათ. ალბათ ასე, არ ვიცი. გარკვეულწილად ესეც არის, ალბათ. იმიტომ რომ როგორც ყველაფერი პოლიტიზირებული არის ამ ქვეყანაში და საერთოდ ყველგან არა მარტო აქ, ასევე ალბათ გავლენას ახდენენ მედიაზე ესა თუ ის ძალები. უცხოეთში არ ვიცი, საქართველოს არ არის. თავისუფალი მედია როგორ არ არის, მაგალითად დასავლეთ თავისუფალია. ახლა გადავიდეთ მესამე ნაწილზე, ანუ კონტინენტური ევროპის გამოცდილებაზე. მაგალითად სკანდინავიურ ქვეყნებში ძირითადად ცენტრში არის თავმოყრილი თავარი მედია საშუალებები, რაც ამ ქვეყნებში ძლიერი საზოგადოებრივი მაუწყებლის ინსტიტუტებით აიხსნება, რომელსაც ტრადიციულად დიდი აუდიტორია ყავს, განსხვავებით თქვათ იგივე ამერიკული ან მით უმეტეს სამხრეთ ევროპული ქვეყნებისა, როგორც ეს გრაფიკშია წარმოჩენილი. ამას შეიძლება ისტორიული განმაპირობებელიც კონდეს, რადგან მედია ორგანიზაციები მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან სწორედ პოლიტიკურ ორგანიზაციებში ან მათთან თანამშრომლობით იქმნებოდა და მყარ იდეოლოგიურ საფუძვლებზე იდგა. განსხვავებით თანამედროვე პრესტიჟული და მეინსტრიმ მედია ორგანიზაციებისა, რომლების დასაწყისში მრავალი მათგანი ევროპაში დემოკრატიზაციის და სიტყვის თავისუფლების ტალღასთან ერთად გაჩნდა. ზოგადად ყველა ქვეყანაში მედია ორგანიზაციები იყოფიან ორი პრინციპით. ერთი არის ჰორიზონტალური წფეზე განაწილებული, ანუ მარჯვნივ და მარცხნივ, და ეს არა გარკვეული შეფასების საგანია, არამედ ღია და გაცხადებული პოლიტიკა, რომელიც ამ სარედაქციო ჯგუფების ოფიციალურ ვებსაიტებზე შეიძლება გადამოწმდეს. მეორე გადანაწილება არის მემარცხენე მემარჯვენეს პლუს ვერტიკალური ღერძის გარშემო, რაც ფრანგული მოდელია და რაც გულისხმობს წამყვან პრესტიჟულ მედიებს და სხვა ანტიელიტურ მედია ორგანიზაციებს. ამ მედია ორგანიზაციებს აქვს საკუთარი ისტორიული მიკუთვნებულობა და მაგალითად აი Le Monde-ი, მემარცხენე ცენტრისტული გაზეთი 1954 წლიდან გამოდის, მას შემდეგ რაც გერმანული ოკუპაციისგან გათავისუფლდა პარიზი. მაგალითად მემარცხენე ლიბერაციონის არსებაში 1973 წელს ჟან-პოლ სარტრი, პიერ ვიქტორი და სხვები იღებდნენ მონაწილეობას.
Le Figaro, რომელიც 1826 წლიდან არსებობს კონსერვატიულ პოზიციებზე დგას და მის საქმიანობაში ემილ ზოლა, ალბერტ ვულფი და სხვები იყვნენ სხვადასხვა დროს ჩართულები. Arsevos Ashkarat partiuli, gazetebit, omelit socialisturi partiis, lideris Jean Jaurès-is mier 1904 წელს დაარსდა და ფაშისტური წინააღმდეგობის მთავარი საინფორმაციო საშუალება იყო. Ძირითადი ღერძის მედია, როგორებიც არის ზემოთ ჩამონათვალში, ციტირებენ ერთმანეთს, აქ ისეთი დღის წესრიგი, რომელიც ერთმანეთზე მიმართებით არის აგებული. Машин, როდესაც სხვა დონის მედია აქტორები უფრო პარტიზანული მეთოდებით ცდილობენ საკუთარი დღის წესრიგის შემოტანას. Ერთმანეთზე მიმართებით და დისკურსის ერთმანეთში გაცვლით ცდილობენ ყურადღება მიიპყრონ ისეთ თემებზე, რაც მოსალოდნელად დაბალ ინტერეს გამოიწვევდა. აქედან გამომდინარეობს, რომ ფრანგულ წამყვან მედიას გამოეპარა მაგალითად ყვითელი ჟილეტების პროტესტი. Ashkaraa, რომ გავრცელებული მითი მედიის ნეიტრალურობის და მიუკერძოებლობის შესახებ არამხოლოდ მოგონილია, არამედ შეუძლებელია და ეწინააღმდეგება ჯანსაღი დემოკრატიული პროცესის წარმოებას, სადაც სხვადასხვა ინტერესის ჯგუფები საკუთარი იდეების და დღის წესრიგის გასამყარებლად იბრძვიან. Სწორედ ასეთ მრავალფეროვნებაში მოქალაქე შეუძლია აირჩიოს საკუთარი პრეფერენციით მედია საშუალება. 1970-იანი წლებიდან ამერიკელ მწერალთა ახალი თაობის, მაგალითად კენკიზის და სხვა და ახალი ლიტერატურული ენის გავლენით, ამერიკელმა ჟურნალისტებმა ჰანტერ ტომსონმა ჩამოყალიბა გონზო ჟურნალისტიკის ცნება, რომელიც გულისხმობდა აქტივისტ გამშუქებელს. Ამ პერიოდის შემდეგ უკვე ანაქრონიზმია ვისაუბროთ ნეიტრალურ და დისტანციურ ჟურნალისტიკაზე. Მით უმეტეს ეს ყველაფერი თუ სოციალურ ქსელებსა და ინდივიდუალურ ბლოგერებს ეხებათ. Და მიმომხილველებს, ხო? Ამ პერიოდში, დღევანდელ პერიოდში, გონზო ჟურნალისტიკა უფრო და უფრო პოპულარული ხდება, მათ შორის წამყვან მედია გამოცემებში. Როდესაც სმარტფონი, თხელის კამერით ან მხოლოდ კალმისტრით შეიარაღებული აქტორის ანალიზი უფრო საინტერესოა, ვიდრე სტანდარტული ახალი ამბების და ток-შოუების შინაარსი, ეს ნიშნავს, რომ ახალი გონზო ჟურნალისტიკა უკვე საკმაოდ ლეგიტიმურია და ნეიტრალური მედია უკვე რუდიმენტული ცნება. Საქართველოში ბოლო წლებში მედია ნეიტრალურობიდან ზოგი ჟურნალისტი მეორე უკიდეროსობაში გადაიჭრა. Საკუთარი თვალსაზრისის გამოტანა არ ნიშნავს უაპელაციო პოლიტიკურ პროპაგანდას, არამედ გულისხმობს თვალსაზრისების და შეხედულებათა ერთობლიობის, ანუ იდეოლოგიის კომპლექსურ ჩამოყალიბებას, რა ჟურნალისტ დაეხმარება საკითხების გააზრებაში. ამისთვის კი აუცილებელია მაღალი კვალიფიკაცია და იდეათა ერთობლიობის ქონა. Თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ქართული ეგრეთ წოდებული ნეიტრალური მედია გარემო ჩასახვიდანვე გაცნობიერებულად თუ გაუცნობიერებლად იდეოლოგიზირებულია. ეს აქტორები ლიბერალური იდეების მატარებლები არიან და ხშირად ისე, რომ ამას ვერ ცხდებიან. Და ამის ყველაზე კარგი მაგალითია ტევე პირველი. Მათი ეგრეთ წოდებული ნეიტრალურობა და დისტანცირება ზუსტად ლიბერალური გასაღებია, მაშინ, როდესაც ქვეყანაში ლიბერალური წესრიგი არსებობს და ასეთი მიდგომა სწორედ ამ თამაშის წესების დათანხმებას გულისხმობს. მეორე მხრივ კი გვაქვს მთავარი არხი. ზინა ივანიშვილი ამჯერად საცკედავს აბას ნუნგის თავზე, რომელიც ოლიგარქის ახალი სამიზნეა ავიაფრენები იკრძალება. საერთაშორისო ავიატრასას, რომელთაც დღემდე მსოფლიოს მთავარი ავიაკომპანიები სარგებლობდნენ, მიმართულება უნდა შეიცვალონ. ალბათ მაყურებელი, რომელმაც სრულად უყურა ამ გადაცემას, მოეწონა მაგალითად და ბოლომდე გამოყვა, იფიქრებს, რომ თუ ნეიტრალური მედია ეს მითია, მაშინ რატომ ვერჩით მთავარ არხს? აქ მკაფიო განსხვავება მხარეს, პოზიციასა და ფაქტების ამახინჯებას შორის. Ფაქტების დამახინჯება და ინტერპრეტაცია არ ექვემდებარება არანაირ სარედაქციო პოლიტიკას, მხოლოდ მისი ანალიზი და საკითხების განხილვა შეიძლება იყოს განსხვავებული, რადგან საკითხების ამოსახსნელად სხვადასხვა ადამიანი განსხვავებულ გასაღებს ხმარობს. ამიტომაც, რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი, ერთი მხრივ დაიმახსოვრებთ, რომ ნეიტრალური მედია ეს არის მითი, ხოლო ამ მითის დაანგრევა არ ნიშნავს, რომ ფეიკ მედია ლეგიტიმურია. მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე. We'll be right back.